კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით საქართველოს მთავრობის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესაბამისად გრძელდება ობიექტების სპეციალური სითხეების დამუშავება. Შემოსავლების სამსახურის მიერ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით სადეზინფექციო პროფილაქტიკური სამუშაოები განხორციელდა საბაჟო გამშვებ პუნქტზე სადახლო. Გასუფთავდა და შესაბამისი სითხეებით სრულად დამუშავდა მთლიანი შენობა. Ამასთან დეზინფექცია ჩაუტარდა ავტომობილების როგორც გარე ზედაპირს, ასევე შიდა სივრცეს. Შემოსავლების სამსახურის მიერ სადეზინფექციო სამუშაოების პროცესის მონიტორინგი აქტიურად გაგრძელდება. Სურსათის ეროვნული სააგენტო საბაჟო დეპარტამენტთან ერთად ახორციელებს პრევენციულ ღონისძიებებს, რომელიც მიმართული არის ვირუსის გავრცელების საწინააღმდეგოდ. სადახლოს გამშვებ პუნქტზე დამუშავდა სატრანსპორტო და საშუალება, რომელიც საქართველოს შემოდის სომხეთიდან. ეს ღონისძიება არის პრევენციული, პროფილაქტიკური, რათა არ მოხდეს გამოერიცხოს, თეორიულადაც გამოერიცხოს ვირუსის გავრცელება.